სახელმწიფო ორ ოჯახს ბინებიდან ასახლებს. ერთი დამსახურებული სამხედროს ამირან ცერცვაძის ოჯახია, ხოლო მეორე კი სოციალურად დაუცველი ავთანდილ ომიძის მრავალშვილიანი ოჯახი. ბინებიმა თავდაცვის სამინისტრომ ოფიციალურად გადასცა, თუმცა როგორც დაზარალებულები აღნიშნავენ, მათ უკანონო ძმები ჯორბენაძეები ართმევენ. შეიარაღებული ძალებისა და ომის ვეტერანს გასული წლის ივლისში მოუვიდა სასამართლო დადგენილება, სადაც ეწერა, რომ მისი ბინა ძმებს ჯორბენაძეებს უსასყიდლოდ გადაეცათ. როგორც მაიორი აღნიშნავს, თავდაცვის სამინისტრომ ბალანსიდან მოხსნა მისი ბინის ფართი. ამჯამად ამ ფართთან დაკავშირებული დოკუმენტები თავდაცვის სამინისტროში ინახება, თუმცა ცერცვაძის განცხადებით პოლკოვნიკი გიორგი კერესელიძე აღნიშნულ დოკუმენტს არარსებულად თვლის და მისივე ადვოკატი მაიორს ბინაში უკანონოდ შეჭრა შეადანაშაულებს. პირველში მოახსენეთ, მე ვარ შეიარაღებული ძალების და ომის ვეტერანი. შეიარაღებული ძალებში მსახური 19 წელიწადი. ამჟამად რეზერვის მაიორი ცერცვაძე. 2008 წლის რუსეთ-საქართველოს ომის შემდეგ თავდაცვის სამინისტრომ გადმოცა საცხოვრებელი ფათი, სადაც ამჟამად ცხოვრობ. გავარემონტე, მოვიყვანე საცხოვრებელ მდგომარეობაში და ჩემ შვილთან ერთად ამჟამად იმყოფები და სარგებლობ ამ ბინით. გასული წლის ივლისში მომივიდა სასამართლო დადგენილება, რომ ჩემი ბინა გადაეცა მოსარგებლე ჯორბენაძეს პირად საკუთრებაში უსასყიდლოდ. გამოვირკვიე მხოლოდ ის, რომ თავდაცვის სამინისტრო მოხსნა ბალანსიდან ჩემი არსებული ფართი და ქალაქის მთავრობასთან ერთად გამაჩუქეს ავთანდილი და ლაზარე ჯორბენაძეებს. ამჟამად ამ ფართთან დაკავშირებით დოკუმენტები იმყოფება თავდაცვის სამინისტროში. მიმართე რამოდენიმეჯერ თავდაცვის სამინისტროს და განმიცხადეს, რომ არსებული ფართი მოხსნილია თავდაცვის სამინისტროს ბალანსიდან და უფლებამოკლებული არიან რაიმე სახის დოკუმენტი გავცე. ამიტომ მოკლედ რომ ვთქვა, თავდაცვის სამინისტრო არ მიდასტურებს დოკუმენტალურად, რაც ნამდვილად არსებობს, რომ მე ამ ბინით ნამდვილად ვსარგებლობ და შემოჭრილი რო არ ვარ თვითნებურად. როგორც შეიარაღებული ძალების ლოგისტიკური უზრუნველყოფის სარდლობიდან განაცხადეს, აღნიშნული საცხოვრებელი ფართი უკვე მოხსნილი იყო თავდაცვის სამინისტროს ბალანსიდან და სამინისტროდან ამ ფართზე სარგებლობის დამადასტურებელი დოკუმენტი არ გაცემულა. მეორე დაზარალებული სოციალურად დაუცველი უსინათლო კავშირის წევრი მრავალშვილიანი ავთანდი ლომიძის ოჯახია. ოჯახის დიასახლისის ინფორმაციით მერიაში ერთგვარი გარიგება დაიდო, რის შემდეგაც საცხოვრებელი ფართი სახელმწიფოს მფლობელობაში გადავიდა. გასული წლის 4 ივლისს გავიგეთ, ეზოში მოიტანეს დაცვას დაუტოვა ორი, ერთი ჩემი კარის მეზობელი ამინა ცერცვაძე და ერთი ავთანდი ლომაძის ოჯახთან დაკავშირებით, რომ ისა რა ქვია, ძმებს ავთანდილ და ლაზარე ჯორბენაძეებს გადაეცათ როგორც მოსარგებლებს საკუთრებაში. ამ დროს მოსარგებლეს გეტყვით. 2014 წლის, ესე გასული წლის 20 თებერვალს 199 დადგენილება გამოსულა ესეთი, რომ გადავიდეს ვინც სარგებლობს და ცხოვრობს მშენებარე ბინებში და საკუთრებაში გადასულიყო და ავთანდილ და ლაზარე ჯორბენაძემ არ ვიცი როგორ მოახერხეს ცხოვრებაში, ალბათ კორპუსიც არ იციან სადაა, მაგრამ რაღაცნაირად მოახერხეს გარიგება დაიდო მერიაში და მერიას დააკისრეს რაღაცა თანხა. თანხის სანაცვლოდ მიუთითეს ჩემი და ამირან, ესე ავთანდილ ლომაძის და ამირან ცერცვაძის ბინები და წარმოიდგინეთ, გადავიდა იმათ ხელში ერთი სიტყვიტრი. აღნიშნულ საკითხზე სასამართლო განხილვა მიმდინარეობს. დაზარალებულები სასამართლოს გადაწყვეტილებას ელიან. მათ საქმის სამართლიანად დასრულების იმედი გააქვთ.